საღამშვიდობის 26 ივლის BMG TV-ზე საქმის კურსის ეთერში ვაჯამებთ ამბებს ბიზნესზე და ეკონომიკაზე. მე ანა ლაპიაშვილი ვარ და სამუშაო დღის ბოლოს მნიშვნელოვან საქმიან ამბებზე გიყვებით BMG-ს გუნდის წევრებთან ერთად. საქართველოს მთავრობამ შავ ზღვაში ნავთობისა და გაზის მარაგების შეფასებისათვის საერთაშორისო ტენდერი გამოაცხადა. სალიცენზიო არეალი საქართველოს ექსკლუზიურ ეკონომიკურ ზონაში სარფიდან ფოთამდე ტერიტორიას მოიცავს და მას ბლოკი 3 ეწოდება. ამ ბლოკის ფართობი 3468 კვადრატულ კილომეტრს შეადგენს. მთავრობამ გასაცავის პროექტი გადააფასა და აღნიშნავენ, რომ პროექტისათვის ახალი სესხის მიღების ალბათობა ნულის ტოლია. სამინისტროს განმარტებით არსებული პროექტით გასაცავის მშენებლობის ღირებულება არის ძალიან მაღალი და ანალოგიური პროექტების განხორციელების საშუალო ღირებულებას თითქმის ორჯერ აღემატება, რაც საბადოს რთულ გეოლოგიურ და გარემო პირობებთან არის დაკავშირებული. ქართული ფქვილის ექსპორტი იანვარ-ივნისში წლიურად 1300-ჯერ გაიზარდა. წელს 6 თვეში ექსპორტზე ადგილობრივი წარმოების 26.7 დოლარის ხორბლის ფქვილი გავიდა. შარშან ამავე პერიოდში მხოლოდ 20000 დოლარის. საქსატის მონაცემების მიხედვით ქართული წარმოების ფქვილის უდიდესი ნაწილი 18800 დოლარის საბერძნეთშია გატანილი, ხოლო დანარჩენი 7900 დოლარის ერაყში. საქართველოში არსებული წყალმომარაგებისა და ენერგეტიკული ობიექტების მართველმა ჰოლდინგურმა კომპანიამ GGM 300 მილიონი დოლარის მოცულობის წონე ობლიგაციები ირლანდიის საფონდო ბირჟაზე Euronext Dublin-ზე განათავსა. Visol ჯგუფში შემავალმა კომპანიამ Mukl Development-მა ბაზარზე ობლიგაციები განათავსა. კომპანიამ სააგენტოს აწარმოეს საქართველოში TBC Capital-ის და Galten Dagart-ის მხარდაჭერით 3 მილიონი ევროს და 5 მილიონი დოლარის ობლიგაციები გამოუშვა, რომელთა განთავსება საქართველოს საფონდო ბირჟაზეა დაგეგმილი. საქართველოს მთავრობამ შავ ზღვაში ნავთობისა და გაზის მარაგების შეფასებისთვის საერთაშორისო ტენდერი გამოაცხადა. სალიცენზიო არეალი საქართველოს ექსკლუზიურ ეკონომიკურ ზონაში სარფიდან ფოთამდე ტერიტორიას მოიცავს და მას ბლოკი 3 ეწოდება. ამ ბლოკის ფართობი არის 3468 კვადრატული კილომეტრი. ნავთობისა და გაზის სააგენტოს წინასწარი შეფასებით სალიცენზიო არეალში ნავთობისა და გაზის რესურსების მარაგების გეოლოგიური კვლევების სავარაუდო ღირებულება 1,050,000 ლარი იქნება. ნიშნავია, რომ მესამე სალიცენზიო ბლოკის ჩრდილოეთით მომიჯნავედ მდებარეობს 5,282 კვადრატული კილომეტრის ფართობის მეორე სალიცენზიო ბლოკი, რომლის განვითარებისათვის გამოცხადებულ საერთაშორისო კონკურსშიც 2021 წელს რუმინულმა ენერგოკომპანია OMV Petrom-ი გაიმარჯვა, თუმცა 2024 წელს გაირკვა, რომ კომპანიამ საქართველოდან გასვლის გადაწყვეტილება მიიღო. OMV Petrom-ში განმარტავენ, რომ მათ პროექტის განსახორციელებლად პარტნიორი ვერ მოიწიეს და საბოლოოდ საქართველოდან სხვა გადაწყვეტეს. მთავრობამ გასაცავის პროექტი გადააფასა და აღნიშნავენ, რომ პროექტისათვის ახალი სესხის მიღების ალბათობა ნულის ტოლია. გასაცავის პროექტთან დაკავშირებით ეკონომიკის სამინისტროს წერილობით პასუხშია საუბარი, რომელიც უწყვეტად დეპუტატ თეონა აქუბარდიას კითხვის საპასუხოდ გააგზავნა. სამინისტროში განმარტავენ, რომ არსებული პროექტით გასაცავის მშენებლობის ღირებულება არის ძალიან მაღალი და ანალოგიური პროექტების განხორციელების საშუალო ღირებულებას თითქმის ორჯერ აღემატება, რაც საბადოს რთულ გეოლოგიურ და გარემო პირობებთანაა დაკავშირებული. ამასთან ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით მუშაობა დაწყებულია ალტერნატიული, უფრო მოქნილი ტექნოლოგიური პარამეტრების მქონე სისტემის მოწყობაზე და განიხილება გაზის დარეზერვების ისეთი საშუალებების მშენებლობა, როგორიც არის გათხევადებული ბუნებრივი გაზის ან კომპრესიული გაზის ტერმინალი. მიწისქვეშა გასაცავის მოწყობა სოფელ სამგორის მიმდებარედ განიხილებოდა, თუმცა პროექტისათვის გერმანიის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის მიერ გამოყოფილი სესხის ძირითადი ნაწილი 120 მილიონი ლარი COVID-19 პანდემიასთან ბრძოლის მიზნებისათვის გადამისამართა. საქართველოში წყალმომარაგების და ენერგეტიკული ობიექტების მმართველმა ჰოლდინგურმა კომპანია Georgia Global Utilities-მა ირლანდიის საფონდო ბირჟაზე Euronext Dublin-ზე 300 მილიონი დოლარის მოცულობის წვანე ობლიგაციები განათავსა. GGU პირველი კომპანია, რომელმაც საერთაშორისო კაპიტალის ბაზარზე 2024 წლის მაისსა და ივნისში შენელებული აქტივობის შემდეგ ქართული კომპანიებისათვის ბაზარი კვლავ გახსნა. 5-წლიან წვანე ობლიგაციების სარგებელი 8.875%-ით განისაზღვრა
უცხოელი და ქართველი ინვესტორების დაინტერესებამ კი ემისიის მოცულობას დაახლოებით 60%-ით გადააჭარბა. მიღებული სახსრები კომპანიის ახალი მწვანე კაპიტალური ინვესტიციების დაფინანსებას და არსებული ბალდებულებების გადაფარვას მოხმარდება. აღსანიშნავია, რომ Georgian Global Utilities კომპანია GVP-ის ფლობს ასევე მის მფლობელობაშია რამდენიმე ჰიდროელექტროსადგური 159 მეგავატის ჯამური დადგმული სიმძლავრით. მათ შორის არის ჟინვალის ჰიდროელექტროსადგური, რომელიც საქართველოში სიდიდით მეორეა წყალსაცავიან ჰიდროელექტროსადგურებს შორის. ვისლის ჯგუფში შემავალმა კომპანიამ UP Development-მა ბაზარზე ობლიგაციები განათავსა. კომპანიამ სააგენტო საწარმოო საქართველოში TBC Capital-ის და Galten Tagart-ის მხარდაჭერით 3 მილიონი ევროს და 5 მილიონი დოლარის ობლიგაციები გამოუშვა, რომელთა განთავსება საქართველოს საფონდო ბირჟაზე იგეგმება. ევროს ობლიგაციების საპროცენტო განაკვეთი 7.75%-ით, დოლარის ობლიგაციების კი 8.75%-ით განისაზღვრა. ინვესტორების სარგებლოს 6 თვეში ერთხელ მიიღება ობლიგაციების ძირითადი თანხა კი 2 წლის თავზე დაიფარება. UP Development-ი ფლობს და მართავს დივერსიფიცირებულ საინვესტიციო ქონების პორტფელს, რომელიც საქართველოს დიდ ქალაქებში 13 სავაჭრო ცენტრს და 4 ავტოგასამართ სადგურს მოიცავს. საქართველოს ევროკავშირის თავისუფალ როუმინგულ სივრცეში გასაწევრიანებლად ემზადება. თებერვალში ითქვა, რომ სამოქმედო გეგმა მზად მომავალ წელს უნდა იყოს. გაწევრიანებას კი 3-დან 5 წლამდე ვადა სჭირდება. ეკონომიკის სამინისტროში გვეუბნებიან, რომ მარეგულირებელი ბაზის და ეკონომიკური ანალიზის მომზადების მიზნით ევროკავშირის ექსპერტებთან ერთად შესაბამისი პროექტი მიმდინარეობს, რომელმაც უწყების ინფორმაციით პროცესი უნდა დააჩქაროს. კერძო სექტორში პოზიციის დაფიქსირებისაგან თავს იკავებენ. გიგაბენია დეტალებით. საბოლოო ჯამში რასაკვირველია, იქნება ევროსტრუქტურების მიერ მისაღები გადაწყვეტილება, მაგრამ ჩვენ იმედოვნებთ, რომ ეს ამ წლის ბოლომდე აღსრულდება. კომუნიკაციების კომისიის წევრმა მარტში იმედი გამოთქვა, რომ საქართველოს ევროკავშირის როუმინგის ერთიან სივრცესთან მიერთების პროცესი წლის ბოლომდე დასრულდება. ვახტანგ აბაშიძის კომენტარიდან 4 თვის შემდეგ ერთიან სივრცეში მიერთების თარიღს კომისიაში არასახელებენ, თუმცა აღნიშნავენ, რომ პროცესი აქტიურ ფაზაშია. აქტიურ ფაზაშია და მუშაობთ ეკონომიკის სამინისტროსთან ერთად და ნამდვილად აქტიურ ფაზაშია. სამინისტროსთან ერთად გასულ კვირაშიც ვიყავით ევროპის ევროკავშირის საბჭოს სპეციალური შეხვედრა ჩატარდა, სადაც ამ თემებზე ვიმსჯელეთ და ნამდვილად შემდეგ დაგიდასტურეთ, რომ ევროკავშირის მხარდაჭერა არსებობს და ნამდვილად აქტიურ ფაზაშია და წინ გადადგმული ნაბიჯები გვაქვს. ევროკავშირსა და საქართველოს უკრაინა-მოლდოვა შორის ეუ-ს თავისუფალ როუმინგულ სივრცეში გაწევრიანებაზე მოლაპარაკებები 2017 წელს დაიწყო. მნიშვნელოვანი ნაბიჯები ამ დრომდე არ გადადგმულა. ჯერ კიდევ თებერვალში ევროპასთან ინტეგრაციის კომიტეტში აცხადებდნენ, რომ გლობალურად არსებულმა ვითარებამ პროცესი დააჩქარა და საქართველოს ერთიან სივრცეში გაწევრიანებას დამოუკიდებლად შეეცდება. მაშინ აღინიშნა, რომ ევროკომისიამ ჩვენს ქვეყანას შარშან ის რეკომენდაციები გაუზიარა, რომლებიც საქართველოს უნდა შეასრულოს. რამდენიმე პირობასთან ერთად ევროკომისია ითხოვს კომუნიკაციების კომისიის უფლებამოსილება გაფართოვდეს და მარეგულირებელს როუმინგული ფასების დადგენაც შეეძლოს. ძალიან რთული და დიდი პროცესია, ამაში ჩართული არის არა მარტო საქართველოს, ესე ვთქვათ, ქართული ინტერესები, ამაში ევროპული ინტერესებიც ჩართულია და მაღალ ტექნოლოგიურ, მაღალ ბიუროკრატიული პროცესია, რასაც დრო სჭირდება, რომ მომწიფდეს და დაინერგოს. ხელშეკრულებებია, შეთანხმებებია შესადგენი და გასაკეთებელი კომპანიებს და ბაზრებს შორის, რეგულაციებში რაღაც ნაწილში მარეგულებელსაც მოუწევს რაღაცა, ესე ვთქვათ, ისედაც დაწყებულია კომისიას ევროპასთან ჰარმონიზაცია და ევროპულ კანონმდებლობასთან ჰარმონიზაცია და შესაბამისად ამ ნაწილშიც მოუწევს რაღაც ცვლილებები ჩემი აზრით. ევროკავშირის ერთიან როუმინგულ სივრცესთან მისაერთებლად საქართველოს შესაბამისი საკანონმდებლო ნორმები ევროკავშირის დირექტივებს და რეგულაციებს სრულად უნდა შეესაბამებოდეს. ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, რომ მარეგულირებელი ბაზის და ეკონომიკური ანალიზის მომზადების მიზნით ევროკავშირის ექსპერტებთან ერთად შესაბამისი პროექტი მიმდინარეობს. როგორც უწყებაში ირწმუნებიან, მიმდინარე პროექტი პროცესს დააჩქარებს, თუმცა როდის უნდა ველოდოთ სივრცეში გაწევრიანებას, სამინისტროში არ აკონკრეტებენ.
Eurokavshiris roamingis ertian sirtsestan sakartvelos miertebis miznit rogorts maregulirebeli. Bazis aseve ekonomikuri analizis momzadebis miznit Eurokavshiris ekspertebis chartulobit khortsildeba proekti. Shedegad ukve momzadda pirladi da meoredi kanonproektebi da ekonomikuri analizi. Eurokavshiris iniciativis EU4 Digitalis parglebshi Eurokomisiis mier dakhiravebuli evropeli ekspertebis mier mimdinareobs momzadebuli dokumentatsiis ganxilo rata strapad da efektturad ikne shesadzlebeli sakartvelos integratsia Eurokavshiris ertian roaming Eurokavshiris ertian roamingul sistemashi gaatsevrianebamde mobilurma operatorebma mat mier dadgenili sasaubro SMS-i tu internet paketebis ghirebuleba unda shetsvalon. Telekom operatorebs phasebis evropul tarifebtan gatanabreba mouzevt, rats imas nishnavs rom tarifebi unda gaiaptes, rats gegmavs kerzo sektori jer utsnobia. Samushao რეჟიმში რამდენიმე შეხვედრა გაიმართა. Როცა კონკრეტული ნაბიჯები ცნობილი გახდება, ჩვენი კომპანია მას შემდეგ შეძლებს საკუთარი პოზიციის დაფიქსირებას. ფასები რომ განსხვავებულია და ჩვენთან მაღალი ფასებია, იმის გამო რომ რეგიონი დაცულია და სხვადასხვა მიზეზებია, და ამ მხოლოდ ევროპა და ჩვენ ჩოსია უნდა დავინახოთ აკლაპარაკებს იგივე ჩვენ სხვა ვიზიტორ ქვეყნებზე, რომლებიც შეიძლება ჩამოვიდნენ იგეთო და შუაზიის ქვეყნებზე, რომლებსაც ასევე მაღალი ტარიფები აქვს და ამიტომ ლოგიკური იყო ეს ფასები და საქართველოს წარმოდგენი როუმინგზე, მათ შორის ინტერნეტზე. ბიზნესისგან განსხვავებით, ეკონომიკის სამინისტროში აღნიშნავენ, რომ პროცესს მობილური ოპერატორების მზაობა და მხარდაჭერა აქვს. სამინისტროში ამბობენ, რომ ტარიფების გადახედვის პროცესი ნორმატიული ბაზის მიღების შემდეგ დაიწყება. აღსანიშნავია საქართველოს მობილური ოპერატორების მზაობა და მხარდაჭერა აღნიშნული პროცესების განხორციელებისთვის, რადგან ის უკავშირდება საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით გასავლელ გზას. პროცესში მონაწილეობენ საქართველოს მობილური ოპერატორები, რაც შეეხება ტარიფების გადახედვას. ეს საკითხი დღის წესრიგში დადგება შესაბამისი ნორმატიული ბაზის მიღების შემდეგ და განხორციელდება თავად ევროკავშირის მიერ განხორციელებული მეთოდებით. საქართველოს პარლამენტის მიერ კანონის მიღების შემდეგ განისაზღვრება მეორადი კანონმდებლობის მიღების ვადები და დაიწყება ტარიფების ლებებისთვის საჭირო სამუშაოები. მას შემდეგ, რაც საქართველო ყველა პირობა შეასრულებს და ევროკავშირის ერთიანი როუმინგული სივრცის წევრი გახდება, ევროკავშირის ქვეყნებში წასულ მოქალაქეებს როუმინგის საფასურის გადახდა არ მოუწევთ. იმ შემთხვევაში, თუ საქართველოში არსებული ტარიფები ევროკავშირისას არ გაუთანაბრდება, თავისუფალ სივრცეში გაწევრიანება შეფერხდება. აქტეკომისთვის დაწესებული სპეციფიკური ვალდებულებები მობილური მომსახურების ბაზარს გააჯანსაღებს როგორც მომხმარებლებისათვის, ასევე მოთამაშეებისთვის. ეს კომუნიკაციების კომისიაში კიდევ ერთხელ განმარტეს. კომისიის წევრი სეკრეტარი იმედაძის თქმით, დაწესებული რეგულაციები უზრუნველყოფს, რომ მომხმარებლებს უკეთესი მომსახურება მიეწოდოთ, მათ შორის არის მოლოდინი, რომ მობილური ვირტუალური ოპერატორები კორპორატიულ მომხმარებლებს მათზე მორგებულ შეთავაზებებს შესთავაზებენ. იმედაძის განმარტებით, დაგესრებული ვალდებულებების ფარგლებში მაქთი შესაძლებლობა ექნება ინფრასტრუქტურის გაქირავებიდან საბითუმო სეგმენტში დამატებითი შემოსავალი მიიღოს. კომუნიკაციების კომისიამ კომპანია მაქთიკომი მობილური მომსახურების ბაზრის მნიშვნელოვანი ძალაუფლების მქონე ოპერატორად აღიარა და სპეციფიკური ვალდებულებები დააკისრა. მაქთი ვალდებული იქნება საკუთარ ქსელზე მობილური ვირტუალური ოპერატორები დაუშვას, ასევე ნაკლები ტექნიკური შესაძლებლობების მქონე ოპერატორებს ინფრასტრუქტურა მიაქირაოს. თავად კომპანიაში მიაჩნიათ, რომ კომისიის გადაწყვეტილება არაარგუმენტირებული და კომპანიის წინააღმდეგ არის მიმართული. ეროვნული როუმინგი საშუალებას მისცემს კონკურენტებს უშუალოდ, რომ შეისყიდონ ეს ინფრასტრუქტურა და შესაბამისი ხარისხი შეესთავაზონ ისეთ ადგილებში, სადაც თვითონ არ აქვთ მაღალი ხარისხის დაფარვა. მეორე მხრივ, ეს მაქტიკომ საშუალებას მისცემს, რომ საბითუმოში გადაიტანოს ის შემოსავლები, აი საცალოში მას კონკურენტი გაუძლიერდება, თუმცა საბითუმოში გაუჩნდება შემოსავალი, ასევე ეს ხარჯზე ორიენტირებული იქნება და გარკვეულ მოგებას დაუტოვებს მაქტიკომს. საცალოში მას მოუწევს, რომ უფრო ძლიერ, ასე ვთქვათ, გაზიარებული ინფრასტრუქტურით უფრო ძლიერ კონკურენტთან შევიდეს კონკურენციაში. ეს აუცილებლად გადაითარგმნება პირველ რიგში ხარისხში მომხმარებლისთვის არსებული ოპერატორებისგან, ხოლო ახალი მოთამაშებისგან ვფიქრობთ, რომ იქნება ბაზრის სეგმენტებზე შესვლა. მეორე კვარტალში ქართული საბანკო ბარათებით 11 მილიარდ 200 მილიონი ლარი გაანაღდეს. ეროვნული ბანკის გასაჯაროებული საბარათე ინსტრუმენტების სტატისტიკის მიხედვით, მეორე კვარტალში საქართველოში გამოშვებული საბარათე ინსტრუმენტებით ქვეყნის შიგნით ბანკომატებში და ბანკის ბიზნეს ცენტრებში განთავსებულ პოსტერმინალებში სულ 27 მილიონი ოპერაცია განხორციელდა. ივნისში ქართული საბანკო ბარათით უცხოეთში განხორციელებულმა ოპერაციებმა რეკორდულ ნიშნულს მიაღწია. სების სტატისტიკით გასულ თვეში საზღვარგარეთ 858 მილიონ 300 000 ლარის ოპერაციები შესრულდა, რაც წლიურად 210 მილიონით, ანუ 23%-ით გაზრდილი მაჩვენებელია.
ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით საბარათო ინსტრუმენტების მონაცემებით შესრულებული ოპერაციების 94% რაოდენობრივად და 90% თანხობრივად ქვეყნის შიგნით არის შესრულებული, შესაბამისად 6-10% ქვეყნის გარეთ. Პრემიერის ინფორმაციით, ლევილში 2026 წლის ბოლომდე სარეაბილიტაციო სამუშაოები დასრულდება. Სამთვეში ქულების ამოწურვის გამო მართვის მოწმობა 6 ადამიანს ჩამოერთვა. პირველ კვარტალში მართვის მოწმობაზე მინიჭებული ქულა 84.792 პირს დააკლდა. მათ შორის 6 ადამიანს სრულად ამოეწურა ქულები. ეროვნული ბანკის მონაცემებით ამ წლის მეორე კვარტალში ქართული საბარათო ინსტრუმენტებით სულ განხორციელდა 52 მილიონ 900 000 ელექტრონული კომერციის ოპერაცია. თანხაში 4 მილიარდ 100 მილიონი ლარი იყო. მონაცემების მიხედვით, წინა წლის პირველ კვარტალთან შედარებით ოპერაციების რაოდენობა შემცირებულია 5%, თანხა კი გაზრდილია 11%. 2023 წლის მეორე კვარტალში ელექტრონული ვაჭრობის მოცულობა 3 მილიარდ 451 მილიონი ლარი შეადგინა. ზრდა თანხობრივად 2022 წლის მეორე კვარტალთან შედარებითაც 2022 წლის მეორე კვარტალში ონლაინ ვაჭრობის მოცულობა 1 მილიარდ 800 მილიონი იყო, ხოლო 2021 წლის მეორე კვარტალში 1 მილიარდ 608 მილიონი ლარი. წლის მეორე კვარტალში ქართული საბარათო ინსტრუმენტებით ქვეყანაში და მის ფარგლებს გარეთ სულ 279 მილიონი ოპერაცია შესრულებული, რაც თანხაში 20 მილიარდ 600 მილიონი ლარი იყო. ეს ეროვნული ბანკის მიერ გასაჯაროებულ საბარათო ინსტრუმენტების სტატისტიკაში არის ასახული და ამ მონაცემების მიხედვით შესრულებული ოპერაციების 94% რაოდენობრივად და 90% თანხობრივად ქვეყნის შიგნით შესრულდა, შესაბამისად 6-10% ქვეყნის გარეთ. ჯამურ ოპერაციებში სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის რაოდენობის წილმა 90% შეადგინა, თანხის წილმა 44%. რაც შეეხება ამ წლის პირველ 6 თვეში ქართული საბარათო ინსტრუმენტებით ქვეყნის შიგნით შესრულებულ ჯამურ ოპერაციებს, ეროვნული ბანკის სტატისტიკის მიხედვით წინა წლის იგივე მაჩვენებელთან შედარებით ოპერაციების რაოდენობა 24%-ით გაიზარდა, თანხობრივად 15%-იანი ზრდა იყო. ამავე დროს 473 მილიონი ოპერაცია შესრულდა, ეს თანხობრივად 35 მილიარდი ლარის დოლი იყო. აქედან რაოდენობის 99% და თანხის 99% გადახდის ოპერაციებია, დანარჩენი ნაღდი ფულის გატანის ოპერაცია. წლის ივნისში 30 დღიდან 3 წლამდე ვადაგადაცილება 187.79 სესხებელს უფიქსირდებოდა. კონტრაქტების რაოდენობა 364.556 შეადგინა. ვადაგადაცილებული სესხები წინა თვესთან შედარებით შემცირდა და 2.015.766.652 ლარია. კრედიტ ინფოს ივნისის მონაცემებით ქვეყანაში საფინანსო სექტორის ვალი 1.931.756.000 ადამიანს აქვს, ჯამში 46.945.500.596 ლარის მოცულობის. სესხაფლების 81.8% საბანკო სექტორზე მოდის. ივნისის მდგომარეობით ბანკებიდან 42.912.671.526 ლარის მოცულობის კრედიტი სულ 1.9 მილიონ სესხებელს აქვს აღებული. ვადაგადაცილება ბანკის სესხაფლების 6.1% უფიქსირდება, რაც 96.014-ია. ეროვნული ბანკის მიერ სხვა რეგულირებადი საფინანსო ინსტიტუტების მიკროსაფინანსო სესხის გამცემი სუბიექტის და კრედიტორის 760.108 ადამიანია. გაცემული სესხების მოცულობა კი 3.499.091.017 ლარია. ვადაგადაცილება ამ საფინანსო ინსტიტუტების 110.459 სესხებელს უფიქსირდება. 19.641 ადამიანს კი ჯამში 533.727.973 ლარის სესხე აქვს აღებული სალიზინგო, სამშენებლო და სხვა ტიპის კომპანიებისაგან. აქედან ვადაგადაცილება 5.082 ადამიანის შემთხვევაშია. ბევრ ქვეყანაში არსებობს IT ბინადრობის ნებართვა. ბიზნესი IT სექტორში დასაქმებულებისათვის სპეციფიური ბინადრობის ნებართვების შემოღებას საქართველოში ითხოვს, რადგან ამ მიმართულებით არსებული გამოწვევების ფონზე უცხოელი მაღალკვალიფიციური კადრები ქვეყანას დაობენ. რინიეტის ვიცე-პრეზიდენტის განცხადებით სექტორში ეს პრობლემა და თუ საქართველოს და პროფესიონალი IT დეველოპერები შენარჩუნება გაუჭირდება, დოვლათი გრძელვადიანად ვეღარ შეიქმნება, საკანონმდებლო ცვლილებები კი ამისთვის მნიშვნელოვანი წინაპირობაა.
ნაპირობა უნდა იყოს. Რა სახის ბინადრობის უფლების შემოღებაზე საუბრობენ IT სექტორის წარმომადგენლები და რამდენად შეიძლება ეს ყველაფერი უახლოეს მომავალში გაკეთდეს, რა გადაწყვეტილების მიღება შეიძლება განიხილებოდეს ამ მიმართულებით, ანუკა ჯოხაძის სიუჟეტი ნახოთ. საქართველოში დასაქმებული უცხოელი IT სპეციალისტების ნაწილი ქვეყანას ტოვებს, მიზეზი ბინადრობის უფლება. სექტორში დასაქმებულები ამ მიმართულებით პრობლემებს აწყდებიან, რის გამოც სამუშაოდ ისეთ ქვეყანას ირჩევენ, სადაც მათთვის სპეციფიკური პირობები მოქმედებს. ლინიეტის ვიცე-პრეზიდენტი ამბობს, რომ სექტორში ეს პრობლემა დგას და თუ უნდა საქართველოს რომ პროფესიონალი IT დეველოპერები შეინარჩუნოს და დაუვლათი გრძელვადიანად შეიქმნას, საკანონმდებლო ცვლილებები აუცილებელია. ხალხი ვინც საქართველოში გადმოვიდა საცხოვრებლად და ამ კომპანიებთან ერთად საქართველოდან უკვე აწარმოებენ საქმიანობას და ჩვენ თუ გვინდა რომ ეს პროფესიონალები ქვეყანაში შეუნარჩუნოთ და გზელვადიანად ამათ ხალხმა შექმნას დოლათი ქვეყანაში ასწავლოს უკვე ადგილობრივი მოსახლეობა იმ პროფესიებს და ასე შემდეგ გაუზიაროს საკუთარი გამოცდილება ალბათ უფრო მეტი საშუალება უნდა მიცეთ, რომ მათ ქვეყანაში დარჩე გზელვადიანად საკუთარი თავი იგზნონ უსაფრთხოდ, მათ შორის იქნება ეს ბინადრობის გაცემის პროცესში, რომელიც დღემდე ბოლომდე გამართული არ არის და შესაბამისად ბევრმა პროფესიონალმა ქვეყანა დატოვა და სხვა ქვეყნებში გადავიდა საცხოვრებლად. ICT ასოციაციის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარე თორნიკე სულაბერიძე ამბობს, რომ სოფლიოს არაერთ ქვეყანაში IT ბინადრობის უფლება არსებობს, რომელიც სექტორში დასაქმებულებს მოქნილ გრძელვადიან ბინადრობის პირობებს თავაზობს. სულაბერიძის თქმით, ამ მიმართულებით ასოციაცია მთავრობასთან მუშაობს, თუმცა დრო არ იცდის და გადაწყვეტილება სწრაფად არის მისაღები. ამ ადამიანებს უქმნით, ასე ვთქვათ, ერთგვარ უსაფრთხოების განცდას, იმიტომ რომ როცა მაგალითად ოჯახთან ერთად გადმოდიხარ და მხოლოდ ერთ წლიანს გაძლევს ის ქვეყანა, სადაც ჩადიხარ, ხო? ანუ მე ერთი წლის მერე რა ხდება. აქიან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ უკვე საქართველო არის იმ ეტაპზე, რომ ჩვენ შეგვილია შემოვიღოთ გავსის სახის რეგულაციები. ჩვენ როგორც ასოციაცია მუშაობთ სახელმწიფო უწყებებთან, ეკონომიკის სამინისტროსთან და სხვადასხვა სააგენტოებთან, რომ ეს გავსი პრაქტიკა დაუნერგოთ აქ. როგორც ვიცი, ეს პროცესია, თუმცა ყოველდღე ვკარგავთ დროს, იმიტომ რომ მეტი და მეტი ადამიანი ტოვებს საქართველოს და ყველაზე დიდი მაჩვენებელი, როცა ვეკითხებით რატო გადადიან, ეს არის მიზეზად ასახელებენ ბინადრობის უფლების არქონას. IT სექტორში მოქნილი ბინადრობის უფლების შემოღების საჭიროებაზე საუბრობს Future Lab-ის მართველი პარტნიორიც. ირაკლი ქაშიბაძე თვლის, რომ საქართველო დროა უკვე არა მხოლოდ სერვისის მიმწოდებელი იყოს, არამედ თავად შექმნას პროდუქტები, რასაც პროფესიონალი კადრები სჭირდება. მისი შეფასებით, ამ მიმართულებით ხელშემწყობი მექანიზმის შემოღება თუ არ მოხდა, მაღალი კონკურენციის პირობებში საქართველოსთვის იმ შესაძლებლობების კარი, რაც რამდენიმე წლის წინ გაიღო, დაიხურება. მხოლოდ მომსახურების მიწოდება, ეგეწოდებული outsource-ის მომსახურება, ძალიან დიდი რისკის მატარებელი არის. ანუ დღეს ეს შეკვეთები შეიძლება იყოს საქართველოში, მაგრამ ხვალ გადავიდეს ფილიპინელ IT სპეციალისტებზე, ან მალაიზიაში გადავიდეს და ყველა ეს ქვეყანა აქტიურად ზდის IT სპეციალისტების რაოდენობას და იქ მოსახლეობა გაცილებით უფრო დიდი არის ვიდრე საქართველოში, ამიტომ გაგუჭირდება კონკურენცია. შესაბამისად, მხოლოდ კონცენტრაცია, რომ ჩვენ ბევრი IT სპეციალისტი გვეყოლებ, რომელიც იმუშავებს საერთაშორისო კომპანიებზე, არამედ ჩამოსული სპეციალისტებიც უნდა ჩავთოთ სტარტაპ საქმიანობაში, ჩავთოთ მენტორულ და საკონსტიტუციო საქმიანობაში. საქართველოს IT სექტორში დასაქმებულ კადრებს ბინადრობის უფლებასთან ერთად სხვა გამოწვევებიც აქვთ. საერთაშორისო სტატუსის მქონე კომპანიებში დასაქმებულები დისტანციურად სხვა ქვეყნებიდან მუშაობას ვერ ახერხებენ. მათ გეოგრაფიული არეალის შეზღუდვა აქვთ, რაც სამუშაო გრაფიკს ნაკლებად მოქნილს ხდის. ბიზნესი ცვლილებებს ამ ნაწილში ითხოვს. საერთაშორისო კომპანიის სტატუსის მქონე კომპანიებს და მათ დასაქმებულებს ვალდებულება აქვთ, რომ იმუშაონ საქართველოდან. ჩვენ ის სექტორი საკმაოდ ისეთია, მოგეხსენებათ, ანუ არ აუცილებელი რომ ოფისში იყოს ადამიანი და ბევრი ითხოვს, რომ თქვა ზამთრის პერიოდში სამი თვე იმუშაოს ბალიდან, რაც ასევე პრობლემატურია კომპანიებისთვის, იმიტომ რომ ყოველას გვეშინია სტატუსის დაკარგვის, ამიტომ უარსვეუნებით და ბევრი ამის გამოც გადადის და ეს პრაქტიკა სხვადასხვა ქვეყნებშიც არის, რომ მესმის რომ შეიძლება ერთი წელი არ მისცე რომ რიმოუტლი იმუშაოს დისტანციურად, თუმცა შესაძლებელია რომ აი რაღაც ერთგვარი სამი თვე იყოს დაშვებული, რომ სამი თვე შესაძლოა კონდეს და ამის გამო არ შექმნეს კომპანიას სტატუსის დაკარგვის საფრთხე.
IT სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა ბოლოს 3 წლის განმავლობაში მზარდი ტენდენციით ხასიათდებოდა. 2021 წლის ბოლოს ინფორმაციისა და კომუნიკაციის სექტორში 30600 ადამიანი იყო დასაქმებული. ეს 2022 წელს ჯერ 39000-ამდე გაიზარდა, 2023 წლის ბოლოს კი 47000 მიაღწია. თუმცა 2024 წლის პირველ კვარტალში დასაქმებულთა რაოდენობა 46300-ამდე შემცირდა. სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა 2019-2024 წლებში 3700 მეტი რეკომენდაცია გასცა. რეკომენდაციების შესრულების მონიტორინგის შედეგების შესახებ ანგარიშის მიხედვით ყველაზე მეტი 868 რეკომენდაცია 2021 წელს ჩატარებულ აუდიტებზე მოდის. მიმდინარე წელს კი 320 რეკომენდაციაა გაცემული. რეკომენდაციების ნახევარზე მეტი 53% გაცემული არის შესაბამისობის აუდიტებში. ყველაზე მეტი რეკომენდაცია მთლიანი რაოდენობის 30% ორგანიზაციული და პერსონალის მართვასთან დაკავშირებულ ხარვეზებს მიემართება. მეორე ადგილზე 23%-იანი წერით შეზღუდვების მართვა, რომელსაც საბიუჯეტო რესურსების მართვა მოსდევს, მთლიან რაოდენობაში 19%-იანი წერით. რაც შეეხება აუდიტის სამსახურის მიერ გაცემული რეკომენდაციების შესრულებას, 2019-2024 წლებში გაცემული რეკომენდაციებიდან მაისის მდგომარეობით სრულად შესრულებულია 55%, ნაწილობრივ 25%, ხოლო შეუსრულებელია 10%. ამას გარდა რეკომენდაციების 20% არის მიმდინარე. შესრულების ყველაზე მაღალი მაჩვენებელი კი ფინანსური აუდიტის რეკომენდაციებშია 58%. ყველაზე დაბალი ეფექტიანობის აუდიტის რეკომენდაციებში და ის 23% შეადგენს. ანგარიში ხაზგასმულია, რომ ეფექტიანობის აუდიტში ძირითადად გაიცემა მნიშვნელოვანი კატეგორიის რეკომენდაციები, რომელთა შესრულება მეტ დროს და ძალისხმევას მოითხოვს. ექვს თვეში ქართული ღვინის პოპულარიზაციისთვის ბიუჯეტიდან 5.800.000 ლარი დაიხარჯა. ეს BMG-ს ღვინის ეროვნულ სააგენტოში განუცხადეს და მათივე განმარტებით წლის პირველ ნახევარში ღვინის ეროვნული სააგენტოს ორგანიზებით და ფინანსური მხარდაჭერით ქართული ღვინო წარმოდგენილი იყო საქართველოს და მსოფლიოს 12 ქვეყანაში, მათ შორის შეერთებულ შტატებში, იაპონიაში, პოლონეთში, გერმანიაში, დიდ ბრიტანეთში და ჩინეთში. ამასთან სააგენტოში აღნიშნავენ, რომ საერთაშორისო მარკეტინგული კომპანიების პარალელურად სახელმწიფო პროგრამა ადგილობრივ ბაზარზე ქართული ღვინო პროდუქციის პოპულარიზაციის ხელშეწყობისათვის სხვადასხვა პროექტებს ამუშავებს, რომელიც საქართველოს მასშტაბით დაგეგმილი ქართული ღვინის ფესტივალების და თემატური გამოფენების, საგანმანათლებლო საქმიანობასთან დაკავშირებული ღონისძიებების დაფინანსებას ითვალისწინებს. ქართული ღვინის პოპულარიზაციის ხელშეწყობის სახელმწიფო პროგრამის ბიუჯეტი წელს 16 მილიონი ლარია, რაც 2 მილიონი ლარით მეტია, ვიდრე გასული წლის ბიუჯეტში იყო გათვალისწინებული. ქართული ფქვილის ექსპორტი ამ წლის იანვარ-ივნისში წლეურად 1.3 მილიარდ ჯერ გაიზარდა. წელს ექვს თვეში ექსპორტზე ადგილობრივი წარმოების 26.7 მილიარდი დოლარის ჯამში თითქმის 70 ტონა ფქვილი გავიდა. ხორბლის ფქვილი შარშან იმავე პერიოდში მხოლოდ 20000 დოლარის იყო გატანილი. საქსატის მონაცემების თანახმად, ქართული წარმოების ფქვილის უდიდესი ნაწილი 18800 დოლარის საბერძნეთში გატანილი, ხოლო დანარჩენი 7900 დოლარის ერაყში. წელს საქართველოში ფქვილის იმპორტი 62%-ით არის შემცირებული. 2024 წლის ნახევარში იმპორტირებული არის 9.630.000 დოლარის ფქვილი, შარშან მაგალითად 6 თვეში 25.230.000 დოლარის. საქართველოში 2024 წლის იანვარ-ივნისში ფქვილის უმსხვილესი იმპორტიორი რუსეთი იყო. ფქვილის მთლიანი იმპორტში მისი წილი 92%-ს აღწევდა. ხუთი უმსხვილესი იმპორტიორი ქვეყანა წელს ასე გამოიყურება. რუსეთი კვლავ ლიდერია 8.850.000 დოლარით, მას თურქეთი მოყვება 500.000 დოლარით, შემდეგ არის იტალია 164.000 დოლარით, ლიტვა 59.600 დოლარით, საფრანგეთიდან 36.600 დოლარის ფქვილი გვაქვს შემოტანილი. კახეთში ხორბლის აღება დასრულებულია. მეხორბლე ფერმერებმა მოსავლის ნაწილი გაყიდეს, ნაწილი დააბინავეს. იმის მიუხედავად, რომ წლევანდელი მოსავალი რაოდენობრივად და ხარისხობრივად გაცილებით უკეთესი იყო, ვიდრე მაგალითად გასულ წელს, ხორბლის სარეალიზაციო ფასი იმდენად დაბალია, რომ ფერმერებმა მოსავლის 90%, როგორც თავად ამბობენ, შეინახეს ფასის ზრდის მოლოდინში. როგორ ჩაიარა ალოობამ კახეთში და რა გამოწვევები აქვთ ფერმერებს? რა ფასს იხდიან წისქვილ კომბინატები ადგილობრივ სასურსათო ხორბალში? ელენ გოგბერაშვილი ესაუბრა ამ სექტორის წარმომადგენლებს.
კახეთის რეგიონში ხორბლის აღება თითქმის დასრულებულია. მოსავლის 10%, რაც დაახლოებით 15,000 ტონაა უკვე რეალიზებული. შაშანდელთან შედარებით წელს მეხორბლე ფერმერებმა გაცილებით მეტი მოსავალი მიიღეს. რაოდენობასთან ერთად გაუმჯობესებულია ხორბლის ხარისხობრივი მაჩვენებელიც. მეხორბლეთა ასოციაციის ხელმძღვანელის თქმით, წისქვილ კომბინატები აქტიურად იბარებენ სასურსათო ხორბალს, ფასიკი 55 თეთრიდან 65 თეთრამდე მერყეობს. შარშან ამ დროს ფასები იყო 1 კილოგრამზე ჩასაბარებელი ფასი მერყეობდა 55 თეთრი ადგილზე, ვთქვათ, კახეთში და დაახლოებით 60 თეთრი იყო წისქვილ კომბინატში ჩაბარების. წელს არის 60-65 თეთრი, ანუ უფრო მაღალი ფასი არის ჩაბარების. გამოწვევები იყო, იქ რაღაც ხამქიმიკატები იყო ძვირი, სასუქები იყო ძვირი და თვითონ ასე ვთქვათ, იყო ძვირი ის სამუშაოები, რომლებიც მათ დაჭირდათ როგორც ხნათესვის დროს, ისე აღების დროს. სწორედ გაზრდილი ხარჯების ფონზე ბაზარზე არსებული ხორბლის ჩასაბარებელი ფასი მეხორბლე ფერმერებისთვის მისაღები არ არის. როგორც მარცვლეულის მწარმოებელთა ასოციაციის ხელმძღვანელი განმარტავს, ბაზარზე 1 კილოგრამ ხორბალზე არსებული ფასი მის თვითღირებულებასაც ვერ ფარავს. ამიტომ ფერმერები მარცვლეულის რეალიზაციისგან თავს იკავებენ. ჩამური მოსავლის თითქმის 90% დასაწყობებულია იმ იმედით, რომ მარცვლეულზე ფასი უახლოეს მომავალში გაიზრდება. სასურსათო მოსავალს იბარებენ წისქვილები 55 თეთრი არის ძირითადად დიდი ნაწილი რაოდენობის ფერმერებთან მისული და ფერმერისთვის ეს ფასი არ არის თვითღირებულება. თვითღირებულებას ელოდება ფერმერი, რომ კვლავ წარმოება გააგრძელოს. იცით, რომ ყველას აქვს ვალდებულება, ყველა ფერმერს აქვს სესხი, აქვს როგორც მოსავლის სასაღებად, მოსაყვანად, აგრეთვე კომბაინის ტექნიკის საწყობებისთვის აღებული აქვს ესხები და ამის ვალდებულება აქვს ყველას და ამიტომ ელოდებიან ფასის მომატება შედარებით, იმიტომ რომ თვითღირებულებაში თუ ვერ გაყიდა ფერმერმა ძალიან ცუდი დღე დაუდგება, იმიტომ რომ ორი წელია ფაქტიურად თვითღირებულებაზე ვერ გადის. დარგის წარმომადგენლები განმარტავენ, რომ ფასი ადგილობრივ ბაზარზე მსოფლიო ბაზრიდან გამომდინარე ფორმირდება. ამ ეტაპისთვის 1 ტონა იმპორტირებული ხორბლის ღირებულება 750 ლარია, თუმცა არის მოლოდინი, რომ რუსეთში, რომელიც მსოფლიო ბაზარზე ერთ-ერთი მსხვილი მოთამაშია, ხორბლის აღება პორტებთან მდებარე რეგიონებიდან ცენტრისკენ გადაიწევს, რაც ლოგისტიკას გააძვირებს და ლოგიკურად ხორბალზე ფასი გაიზრდება, რაც ასევე მომგებიანი იქნება ქართველი ფერმერებისთვის. თავად სოფლის მეურნეობის სამინისტრო, სადაც რამდენიმე დღის წინ ხორბლის მოსავლის დაბინავების შტაბის ხდომა გაიმართა, მარცვლეულის წლევანდელი მოსავლის კმაყოფილია. ხარისხობრივი მაჩვენებლებიდან გამომდინარე ტურიზმწარმოებლებიც ამბობენ, რომ წელს ქვეყანას ადგილობრივი ფქვილი ექნება. ვფიქრობ, რომ წელს საკმაოდ ორგანიზებულად და წარმატებით მიმდინარეობს ხორბლის აღების მოსავალი და რამდენიმე კვირაში ალბათ უკვე თავის დასასრულს მიუახლოვდება. და ჩვენი პროგნოზით საკმაოდ კარგ მოსავალს ველოდებით წინასწრებთან შედარებით გაზრდილს როგორც რაოდენობით ასევე ხარისხითაც. რაც ყველაზე მეტად სასიამოვნოა, ხარისხობრივი მაჩვენებლებიც დადებითი ტენდენციით არის და ქართული ფქვილი გვექნება. სამინისტროში შტაბის ხდომაზე მარცვლეულის მწარმოებელმა ფერმერებმა მიიღეს დაპირება, რომ საჭიროების შემთხვევაში სახელმწიფო შესაბამის ზომებს მიიღებს, რათა ფერმერებმა პროდუქციის რეალიზაცია თვითღირებულებით მაინც შეძლონ. სავარაუდოდ მომავალი წლის 1 მარტამდე გაგრძელდება დროებითი მოსაკრებელი რუსეთიდან იმპორტირებულ ფქვილზე, ქატოსა და ქერზე, რომლის ვადაც 1 სექტემბერს იწურება. თუ საჭიროება გახდება, გადაიხედება დაღერღილი მარცვლეულის საკითხიც და გვაქვს დაპირება, რომ თვითღირებულებაში მაინც გაყიდიან ფერმერები წლევანდელ მოსავალს მაინც. შარშან ივნისში შემოვიდა ეს გადასახადი და თუ ჩვენ შევხედავთ, გარკვეულად საკმაოდ სერიოზული დივიდენდები მოიტანა, მათ შორის ბიუჯეტისთვის, იმიტომ ამ გადასახადით შევიდა დაახლოებით 35 მილიონი ლარი, რომელიც ადრე არ იყო ამ მოსაკრებლიდან. ჩვენ უახლოეს მომავალში მივმართავთ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რომ თავრობის მხრივ დაისვას, თავრობასთან დაისვას საკითხი ამ გადასახადის 1 სექტემბრის შემდეგ გაგრძელების შესახებ, იმიტომ რომ ეს ხელშეუწყობს გრძელვადიან ხედვას. ამ ეტაპისთვის ქვეყანას საკუთარი მოხმარების მხოლოდ 15%-მდე ხორბლის წარმოება შეუძლია. საქართველო ძირითადად რუსეთიდან იმპორტზეა დამოკიდებული. მიმდინარე წლის 6 თვეში რუსეთში 27.5 მილიონი დოლარის ღირებულების 114,000 ტონაზე მეტი ხორბალი ვიყიდეთ. ფქვილის საიმპორტო ბაზრები ხორბლისგან განსხვავებით უფრო დივერსიფიცირებულია, თუმცა მთავარი იმპორტიორი ამ შემთხვევაშიც ტრადიციულად რუსეთია. სტატისტიკის მიხედვით შეძენილი საქონლის 96.7%
რუსულ ფქვილზე მოდის. 2024 წლის ზაფხულის დასაწყისიდან დღემდე ოკუპირებულ გაგრაში 110.000 ადამიანმა დაისვენა. ოკუპირებული აფხაზეთის ეგრეთ წოდებული ტურიზმის ადმინისტრაციის ხელმძღვანელმა განაცხადა ამის შესახებ და მისი ინფორმაციით. აგვისტოსთვის ობიექტების დატვირთულობა არის 90%-იანი. ამბობს, რომ ტურისტები გაგრაში საშუალოდ 7-10 დღის განმავლობაში რჩებიან. Kutaisi მდებარე სასტუმრო კომუნალ Kutaisi, გამოცემა Times 2024 წლის საუკეთესო ადგილების სიაში მოხვდა, რომელიც სასტუმროს დიზაინს გამოყოფს და აღწერს, რომ ქალაქის კულტურული წარსულია მასში ასახული. Ქართულმა დიზაინერმა ზვია ციკოლიამ საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ექსკლუზიურად აღმაშენებლის სახელობის Kutaisis საერთაშორისო აეროპორტისათვის დამზადებული საათი უსასყიდლოდ გადასცა. Kutaisis საერთაშორისო აეროპორტისათვის შექმნილი ელექტრომექანიკური საათი ციკოლია 7-ის ბრენდის მაჯი საათის პროტოტიპია და მისი ხილვა აეროპორტის შესასვლელში გაფრენის დარბაშია შესაძლებელი. Depozitebis saprocento ganakvetit Sakartvelo Samkhret Kavkasiis mezoblebs shoris lideria. Regionshi ki mesame adgils ikavs. Trading Economics-is monatsaebi Sakartveloshi depozitebis sashvelo saprocento ganakveti 10.7%-ia. Mashi rotsa magletat Azerbaijanshi 8.73%-ia da Somkhetshi 6.5%. Ursula von der Leyen-ის განცხადებით ევროკავშირმა უკრაინას გაყინული რუსული აქტივებიდან მიღებული შემოსავლის პირველი ტრანში 1 მილიარდ ნახევარი ევრო გადასცა. Საქართველოს დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთით სამხრეთ კავკასიის მეზობლებს შორის ლიდერის პოზიციას იკავებს, რეგიონში კი მესამე ადგილზეა. Trading Economics-ის მონაცემებით, ქვეყანაში დეპოზიტების საშუალო საპროცენტო განაკვეთი 10.7%-ია. მაშინ როცა მაგალითად მეზობელ აზერბაიჯანში 8.73%-ია, სამხრეთში კი 6.5%. რეგიონის სამეზობლოდან საქართველოს დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთის ოდენობით მსოფლიო ლიდერ თურქეთს და რუსეთს მოყვება. განაკვეთი ყველაზე მაღალი ანუ 47% არის თურქეთში, რუსეთში 15.9%-ია, უკრაინაში განაკვეთი 9.1%-ს უტოლდება. საპროცენტო განაკვეთები ეროვნულ ვალუტაში განთავსებულ დეპოზიტებთან მიმართებით არის მოცემული და ტოპათეული, სადაც საპროცენტო განაკვეთი ყველაზე მაღალი არის, ასე გამოიყურება ლიდერი თურქეთია, მას ვენესუელა მოჰყვება 36%-ით, არგენტინის შემთხვევაში 24.6%-ია განაკვეთი, ეგვიპტეში 20.1%, უზბეკეთში 19.3%, სიერა-ლეონეში 17.75%, რუსეთში 15.9%, კოლუმბიაში 13.21%, მადაგასკარში 13 და მონღოლეთში 11.73%. ათეული, სადაც დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთი ყველაზე დაბალია, ასეთ სურათს გვაძლევს. ხორვატია 2.00%, იაპონია 3.00%, მიკრონეზია 4.00%, ბულგარეთი 8.00%, ბარბადოსი 15.00%, ბრუნეი 18.00%, Papua ახალი გვინეა 34.7%, ჩინეთი 35.7%, ვანუატუ 4.00%, სოლომონის კუნძულები 41.7%, შვეიცარიაში დეპოზიტების საპროცენტო განაკვეთი 1.2%, მოლდოვაში კი 1.6%. დიდი ოცეულის ქვეყნების ფინანსთა მინისტრები რიო დე ჟანეიროში არიან შეკრებილები, სადაც ორდღიანი შეხვედრა იმართება სუპერმდიდარი ადამიანების გლობალური გადასახადის დაწესებასთან დაკავშირებით. განსახილველი ინიციატივის მიხედვით იმ პირებს, რომელთა ქონებაც 1 მილიარდ დოლარს აღემატება, თავიანთი ქონების 2%-ის გადახდა მოუწევთ. როგორც ბრაზილიის ფინანსთა მინისტრმა ფერნანდო ჰადედმა განაცხადა, საბოლოო გადაწყვეტილება ჯერ მიღებული არ არის. კონკრეტულად რა ჩაიწერება ამ დეკლარაციაში ორდღიანი დისკუსიის დასასრულს, გარკვეულად ცოტა მოგვიანებით. დიდი ოცეულის ქვეყნებიდან საფრანგეთი, ესპანეთი და სამხრეთ აფრიკის რესპუბლიკა მხარ სუპერმდიდრებისათვის გლობალური გადასახადის დაწესებას უჭერენ. შეერთებული შტატები წინააღმდეგია. შტატების ხაზინის მდივანმა ჯანეტ იელენმა თქვა, რომ ვაშინგტონი ამ ინიციატივით არ არის მოხიბლული. საგადასახადო პოლიტიკის კოორდინაცია ძალიან რთულია გლობალურად და ჩვენ ვერ ვხედავთ აუცილებლობას, ან ნამდვილად არ ფიქრობთ, რომ სასურველია ამაზე გლობალური შეთანხმება, თქვა იელენმა და აღნიშნა,
რომ შეერთებული შტატები მტკიცედ უჭერს მხარს პროგრესულ დაბეკვრას. ფრანგი ეკონომისტის გაბრიელ ზაკმენის ანგარიშის მიხედვით, ამჟამად მილიარდერებს გადასახადების სახით თავიანთი ქონების დაახლოებით 3% გადახდა უწევთ. ამავე დოკუმენტის თანახმად, გლობალური გადასახადის დაწესება 3000 სუპერმდიდარი ადამიანის გადასახადებიდან წლის განმავლობაში დაახლოებით 250 მილიარდი დოლარის მობილიზების შესაძლებლობას გააჩენს. ინიციატივის მხარდამჭერები ამბობენ, რომ მოზიდული თანხა მათ სიღარიბის პრობლემის შემსუბუქებაში დაეხმარებათ. შვედურმა ნაურიანტ მაინინგმა, რომელიც რუსეთში ოქროს მოპოვებაზე მუშაობს, ამ წლის პირველ ნახევარში 7000 უნცია ოქრო აწარმოა. ამასთან დაკავშირებით თავად კომპანია აღნიშნავს, და ეს გასული წლის იანვარ-ივნისის მაჩვენებელთან შედარებით 32%-ით ნაკლებია. ამავდროულად აურიანტი ხედავს პროდუქციის ზრდას ალუვიურ საბადოებზე დამატებითი კონტრაქტორის მოზიდვის გამო, რომლებზეც კომპანიამ ცდომა გასული წლის ბოლოს მიიღო. აურიანტის წარმოება მეორე კვარტალში 4,200 უნცია შეადგინა, რაც 2023 წლის შესაბამისი პერიოდის შედეგებზე 27%-ით ნაკლებია. OpenAI იმ ხელოვნურ ინტელექტზე დაფუძნებული ახალი საძიებო ინსტრუმენტის პროტოტიპი დაანონსა, რომლის სახელწოდებაც SearchGPT-ა. ამასთან დაკავშირებით კომპანიის ვებგვერდზე გამოქვეყნებულ განცხადებაში წერია და Financial Times-ი წერს. დეტალურად გამოცემის შეფასებით OpenAI-ის ახალი ინსტრუმენტი Google-ის პირდაპირი გამოწვევა იქნება, რომლის საძიებო სისტემა ბოლო 20 წლის განმავლობაში დომინირებს და რომელმაც გასული წლის მაისში განაცხადა, რომ საძიებო სისტემაში გენერაციული AI ტექნოლოგიები უნდა გამოიყენოს. OpenAI-ში განმარტავენ, რომ SearchGPT მომხმარებელს სწრაფ და დროულ პასუხებს გასაგები და რელევანტური წყაროებიდან გასცემს. პირველ ეტაპზე საძიებო სისტემა მომხმარებელთან მცირე ჯგუფისათვის იქნება ხელმისაწვდომი. Financial Times-ის ინფორმაციით 25 ივლისს კომპანიამ სერვისის დასატესტად 10000 ადამიანის მოლოდინის სია გახსნა. შემდგომში კომპანია საძიებო სისტემის ზოგიერთი ფუნქციის პირდაპირ ChatGPT-ში ინტეგრირებას აპირებს. ვირტუალურად ახალი ინსტრუმენტი ChatGPT-სგან განსხვავდება, რადგან ერთი გენერირებული პასუხის ნაცვლად SearchGPT მომხმარებელს მრავალ ბმულს შესთავაზებს, რომლებიც გარე ვებგვერდებზე გადავა. ამასთან მომხმარებლები შეძლებენ, რომ სისტემას დასაზუსტებელი კითხვები დაუსვან, ხოლო ყოველ მოთხოვნაზე საერთო კონტექსტი დაგროვდება. რუსეთში YouTube-ის მუშაობის 70%-ის შენელებას გეგმავენ. ეს განცხადება რუსეთის სახელმწიფო დუმის კავშირის და IT კომიტეტის თავმჯდომარემ ალექსანდრ ხინშტეინმა განაცხადა. მისი თქმით, მიმდინარე კვირის ბოლომდე სტაციონალურ კომპიუტერებზე YouTube-ის მუშაობა 40%-ით შეიძლება შენელდეს, ხოლო შემდეგი კვირის ბოლომდე უკვე 70%-ით. ხინშტეინის თქმით, ეს ზომა მხოლოდ დესკტოპის ვერსიებს შეეხება, მობილურ კავშირს ჯერ არა. რუსული სახელმწიფო გამოცემა კომერსანტი აღნიშნავს, რომ ეს იმით არის გამოწვეული, რომ შენელების აღჭურვილობას მობილური ქსელების ტრაფიკის ანალიზი არ შეუძლია. ხინშტეინის თქმით, YouTube-ის დეგრადაცია ნაბიჯია, რომელიც უცხოური რესურსების ადმინისტრაციის წინააღმდეგ არის გადადგმული და არა რუსეთის მოქალაქეების წინააღმდეგ. ევროკავშირი უკრაინას გაყენული რუსული აქტივებიდან მიღებულ 1.5 მილიარდ ევროს პირველად დღეს ურიცხავს, რაც უკრაინის თავდაცვას და ქვეყნის აღდგენას მოხმარდება. შესაბამისი ინფორმაცია ევროკომისიამ გამოაქვეყნა. რუსეთის ცენტრალური ბანკის აქტივებიდან თანხის მობილიზაცია რუსეთის წინააღმდეგ ევროკავშირის სანქციების შემდეგი ნაბიჯია, რომელიც დასავლეთმა რუსეთის მიერ უკრაინაში შეჭრის შემდეგ მიიღო. როგორც ევროკომისია წერს, ევროკავშირის ოპერატორების მიერ ამ კონტექსტში გამომუშავებული შემოსავლები არ ეკუთვნის რუსეთს. ევროკავშირმა ახლა დაიწყო ამ შემოსავლების უკრაინაში გადაგზავნა, წერია ევროკომისიის მიერ გავრცელებულ ინფორმაციაში. არ არსებობს იმაზე მეტი სიმბოლური დატვირთვა და კრემლის ფულის გამოყენება, ვიდრე ეს არის უკრაინის და მთელი ევროპის უფრო უსაფრთხო ადგილად ქცევა, განაცხადა ევროკომისიის პრეზიდენტმა ურსულა ფონ დერ ლაიენმა.
აგვისტოში თურქეთის აზერბაიჯანული გაზის მიწოდება რამდენიმე დღით შეჩერდება, მიზეზი საექსპორტო მილსადენის ტექნომსახურების სამუშაოებია. BMG-ს აზერბაიჯანის ბიურო თურქეთის სახელმწიფო კომპანია ბოტასზე დაყრდნობით ავრცელებს ამ ინფორმაციას. თავის მხრივ კომპანიაში აცხადებენ, რომ შაჰდენიზის გასადენზე დაგეგმილი ტექნიკური მომსახურების სამუშაოების და რემონტის გამო ბუნებრივი აირის მიწოდება თურქეთის სახელმწიფო გაზგამანაწირებელ ქსელში თურქგეზის მხრიდან 5 დღის განმავლობაში 31 ივლისიდან 5 აგვისტომდე შეუძლებელი იქნება. ტანაპის შესვლის წერტილიდან 4 დღის განმავლობაში 5 აგვისტოდან 9 აგვისტომდე. კომპანიაში აღნიშნავენ, რომ ეროვნულ გაზგამანაწირებელ ქსელში ამ პერიოდში მოთხოვნა მიწოდების ბალანსის შესანარჩუნებისათვის ყველა ზომა გათვალისწინებული იქნება. ასე იყო საქმის კურსის შემაჯამებელი გამოშვება. ამ დროისათვის წინ საქმიანი საღამო გელოდებათ, რომელსაც გიორგი არონია და გიორგი თოლორდავა გაუძღობიან. ჩვენ ორ შაბათს შევხვდებით ერთმანეთს BMG TV-ს ეთერში საღამო 7 საათზე დროებით.